მოგესალმებით მეგობრებო, ძმებო, დებო, დიდება უფალს ჩვენი მამაქალაქიდან, ჩვენი ქუთაისიდან მოგესალმებით ძმებო და დებო. დამდეგ შობას გილოცავთ, გვიყვარდეს. მშვიდობა მოგვეცი უფალო, თავდაბლობა. მოყვასი სიყვარული ღმერთო. გვაპატიე უფალო. ვადიდოთ უფალი მეგობრებო და ვთქვათ ფსალმუნები. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისასა არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასცვივენ და ყოველივე რაიცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელაგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამეთ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. ღმერთო, მართალ გზებზე გვატარე უფალო, დიდება შენ სახელს დაიხსენი საქართველო ბოროტი სულებისგან, ბოროტი მართველებისგან. მოგვეხმარე უფალო და გვაპატიე. ჩვენი მამების მაგიერ ჩვენ გვაპატიე უფალო. შევცოდეთ, ბოდიშს გიხდი ღმერთო. შვილების გამო გვაპატიე უფალო. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალნი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა, არ არს ცხოვრებაი მათი ღვთისა მიერ მისისა. გვაპატიე ღმერთო. ხოლო შენ უფალო, მწე ჩემდა ხარ, დიდება ჩემდა და ასამაღლებელ თავისა ჩემისა, ხმითა ჩემითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შესმა ჩვენი მთით წმინდით მისით დავწევ და დავიძინე და განვიღრძე, რამეთ უფალი მწე მეყო მე. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მომიცვეს მე. აღდე უფალო, გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაო. კბილნილ ცოდვილთანი შენ შემუსრენ, უფლისაი არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა გვამხილებ, ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი. გვიწყალე უფალო, რამე თუ უძლურნი ვართ, განვკურნე ღმერთო, რამე თუ შეწრწუნდა ძვალნი ჩვენი და სული ჩვენი შეწრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობისა შენისათვის, რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთს შინა ვინ აღიარო შენ. დავშვერით სულთქუმითა ჩვენითა,. დავბანოთ მარადღა მეცხედარი ჩვენი ცრემლითა ჩვენითა სარეცელი ჩვენი დავალტო. განრისხდა გულისწყრომითა თვალი ჩვენი განმკვეთი ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა განმეშორენი ჩემგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი რამე თუ შეესხმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩემისაი ისმინა უფალმან ვედრებისა ჩემისაი უფალმან ლოცვაი ჩემი შეიწყნარა რცხვენოდნენ და შეწვრთნუდნენ ყოველნი მტერნი ჩვენნი მართლუკუნ იქცე და რცხვენოდნენ ფრიად და სთუად დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და მრავალჟამიერ. სალმუნი მერვე უფალო ღმერთო ჩვენო ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელსათა პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურისმგებელი. რამე თუ ვიხილე ცანი. ქმნულნი თითთა შენთანი მთვარე და ვარსკვლავები რომელ შენ დააფუძნენ რაი არს კაცი რამე თუ მოიხსენე მისი ანუ ძე კაცისაი რამე თუ მოხედავ მას. დააკლე იგი მცირად რაიმე ანგელოზთა დიდებით და პატივითა გვირგვინოსან ყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქნურსა ხელთა შენთასა ყოველივე დაამორჩილე ქვეშ ფერხთა მათთა ცხვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი რაოდენნი ვლენან ალაგებსა მას ვათასა. უფალო ღმერთო ჩვენო ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ფსალმუნი მეთორმეტე ვიდრემდის უფალო დაგვივიწყებ სრულიად ვიდრემდის მიგარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან ვიდრე ვისთვის დავიხსნეს რახვანი სულისა ჩვენისა და სალმობანი გულისა ჩვენისა დღე და ღამე ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენზე და მოიხილე შეგესემინ ჩვენი უფალო ღმერთო ჩვენო განანათრენ თვალნი ჩვენი ნუ უკუო დავიძინო სიკვდით ნუსა და თქვას მტერმან ჩვენმან მრე ვეყავ მას მაჭვირებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვრებითა შენითა. ვუგალობდე უფალსა კეთილსმყოფელსა ჩვენსა და ვაქებდე სახელსა ღვთისასა მაღლისასა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ფსალმუნი მეთოთხმეტე უფალო ღმერთო ვინ დაეშენოს კარავსა შენსა ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა რომელი ვიდოდის უბიწო და იქ მოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა რომელმან არა ზაკვა იენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედ არა მოიღო. შეურაცხ არც არის მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშ და უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუძნოს მოყვასა თვისა და არა ესრუოს. ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინებად და ქთამი უბრალოსა ზედ არა მოიღო. რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარადჟამს. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აწ და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი მეთექვსმეტე. ლოცვა იმ მეფისა. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩემისაი, მოხედენ ვედრებასა ჩემსა. ყურად იღე ლოცვისა ჩემისაი, არა ბაგე თაქან ზავკულთა. პირით შენით განმართლებაი ჩემი, გამოვედე და თვალთა ჩემთა იხილე სიწრფოებაი. გამოცადე გული ჩემი, განიხილე ღამე, გამომაპკურვე. მე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე, რაითა არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა. სიტყვათათვის ბაგეთა შენთასა, მე დავიცვენ გზანი ფიცხელნი, დამტკიცენ ფეხნი ჩემნი ალაქთა შენთა, რაითა არა შემიბტკუმენ სრვანი ჩემნი. მე ღაღად ვყავ, რამეთუ ისმინა ჩემი ღმერთმა, მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა ღვთომთაგან მარჯვენისა შენისათა. დამიცე მე უფალო ვითარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე პირისაგან უხდოთასა, რომელი მაჭირვებდეს მე. მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყო და ამპარტავნებასა, განმაგდეს მე და აწ ესე რა მომიცვეს მე. თვალნი მათ იყვნეს დადრეკილ ქვეყანას, შემრაცხეს მე ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარცა ლეკვი ლომისაი იყოფევინ რაი ფარულთა. აღდექ უფალო უსწრვე მათა დაბრკოლენ იგინი და იხსენ სული ჩემი უხდოთაგან მახვილი შენი. მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან. რამეთუ აღივსო მუცელი მათი განძღეს შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო მე სიმართლითა ვეჩინო პირსა შენსა, განვძღე გამოჩინებასა დიდებისა შენისა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. მეგობრებო, ვთქვათ ფსალმუნი 22. უფალი იყოს მწყემსი ჩვენი და ჩვენ არაი გვაკლდეს. ადგილსა მწვანვილსა მუნდ აგვამკვიდრა ჩვენ, წყალთასე და განსასვენებელთასა გამოგვზარდა ჩვენ. მოაქცია სული ჩვენი და გვიძღოდა ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელისა მისისათვის. ვიდოდი დღათუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამეთუ შენ ღმერთო ჩვენთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის გვცეს ჩვენ. განგვზარდე წინაშე ჩვენსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასვამელმან შენმან დააგვათრო ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი უფალო თანამავალ გვიყავ ჩვენ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა. დამკვიდრება ჩვენ და სახლსა უფლისასა განგზობასა დღეთასა. ამინ. ვთქვათ ფსალმუნი მეგობრებო სამხილებელი მთავრობისა 51. დიდება უფალს, დიდება უფალს, დიდება უფალს მებოდადებო ერთი წუთით. დიდება უფალს, ვაკურთხოთ ჩვენი ქალაქისთან. რადმე იქედინ უკეთურებითა ძლიერი უჯილოებასა მარადღე მთავრობა. სიცრუესას რახავს ენაი თქვენი, ვითარცა მახვილი, აღლესულ ჰყავთ თქვენ ზაკვაი, შეიყვარეთ სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა, შეიყვარეთ თქვენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი. ამისთვის დააგამხვათ თქვენ ღმერთმან სრულიად აღხურას და განგხადოს თქვენ საყოფელთაგან თქვენთა და ძირნი თქვენი ქვეყანით ცხოველთაით. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და ისინი მოდიან და თქვან: აჰა, ესე რა, რომლებმან არ ყონ ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდნენ ისინი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდნენ იგი ამაოებითა თვისითა. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა უფლისასა ვესვავთ უფალო წყალობასა შენსასა მარად ჟამს გაღიარებთ შენ ღმერთო რამე თუ ხარ და დაუთმო სახელი შენსა რამე თუ ტკბილარ წინაშე წმინდათა შენთათა. ამინ. მოდი ნიკიას მხარეს ვაკურთხოთ და მოვტრიალდეთ ცოტა. დიდება უფალს. ეს ნიკიას დროშა. დიდება უფალს, მადლობა უფალს ყველაფრისთვის მებო და დებო, დიდება უფალს. გოდება მთავრობას. უფალო, ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინე აღვირში მამები, ხვამლსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა და იგრძნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავა მურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიცა სული დაიძლოს და განდიდეს სახელი შენი, მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლის ჭირით კუპრით დამატლე მათი ნაღვირალი, მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა, მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა დანამებისა, მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყუილი წონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, მოდგმა მოუნანიებლისა ტაძრისა ბოქლომი დამკეტველისა და ყველასა განდგომილსა მართალსა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით მწყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან ესმით ხედავენ და ჩადიან ბოროს. უფალო, მოთხოვე ყველას მოსათხოვე, ავსე უზნეობით ქვეყანა არ ამზადებმა, ქვეყნის მესვეურებმა მართველებმა ფულში გაყიდეს ენა მამული სარწმუნოება, არ მოაკლო გვალვა და ცეცხლი მათ სულებს უფალო, რომ მიხვდნენ რომ შენ ხარ თავი და თავი ყველაფრის. ვთქვათ ეხლა მცნებები, 10 მცნება. პირველი, მე ვარ უფალი ღმერთი შენი და რა იყვნენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშე. მეორე, არ აქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი, რაოდენი არს ცათა შინა ზედა, რაოდენი არს ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანი სცე მათ, არც ამსახურებდე მათ. მესამე, არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მეოთხე,. მოიხსენე დღე იგი შაბათაი და წმინდა ყავ იგი. ექვს დღე იქმოდე და ჰქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი, არს უფრისა ღვთისა შენისა. მეხუთე, პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყოს შენ და დღე გრძელ იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე, არა კაცკლა, მეშვიდე არა იმრუშო, მერვე არა იპარო, მეცხრე არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა. მეათე, არა გული გითქუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა ცხოვარისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა შენისა, არა გითქუმიდეს გული. ამინ. დიდება უფალს მებოდადებო. გავერთიანდეთ ხალხო. უნდა გავერთიანდეთ, უნდა დავიხსნათ ბოროტიდან ჩვენი ქვეყანა, თორე წაგვიხთინენ შვილები, წაგვიხთინენ მომავალი თაობა. ფსალმუნი სადიდებელი ვთქვათ უფლისაი. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისაი, მოხედენ უფალო ჩვენსვა ლოცვასა, კიდითქან ქვეყანისაი შენ და ღაღად ვყავთ მოწყინებასა გულისა ჩვენისასა, კლდესა ზედა აღვაღვმაღლე ჩვენ, გვიზღოდე უფალო და იყავ ჩვენ და სასო, გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა, დავიმკვიდრო საყოფელთა შენთა მარად ჟამს, დავეფარო საფარველსა ფრთეთა შენთასა, რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩემთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშრა სახელსა შენისათა. დღითი დღე შეზინე მეუფესა წელიწადნი მისნი, მიდღედმდე ნათესავითი ნათესავად, დაადგრების მარად ჟამს წინაშე ღმერთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი, ესრეთ უგალობდეთ სახელსა უფლისასა მარად ჟამს და მიხსნეთ ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი 66. ღმერთო, გვიწყალენ ჩვენ და გვაკურთხენ ჩვენ, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალენ ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი. მხიარულ იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფოებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი. ქვეყანამან გამოსცა ნაყოფი თვისი, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო, გვაკურთხენ ჩვენ უფალო, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო და ეშინოდნენ შენგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. უფლისა დიდებლები ვთქვათ კიდე, ფსალმუნი 99. ღაღადებით ღმრთისა ყოველი ქვეყანაი, ჰმონებდით უფალსა სიხარულით, შევიდოდეთ მის წინაშე მხიარულებით და უწყოდეთ, რამე თუ იგი თავადი არს უფალი ღმერთი, მან შემქმნა ჩვენ და არა ჩვენ, ხოლო ჩვენ ვართ ერი მისი და ცხვარნი სამწყსოისა მისისანი. შევიდოდეთ ბჭეთა მისთა აღსარებითა და ეზოთა მისთა გალობითა, აღუარებდით მას და აქებდით სახელსა მისსა, რამე თუ ტკბილ არს უფალი. მარად ჟამს არ წყალობა იმისი და თესლითი თესლად მდე არც ჭეშმარიტებაი მისი. ვთქვათ, უფლის სადიდებელი ფსალმუნი 133 გალობაი აღსავალთაი. აჰა, აკურთხევდით უფალსა ყოველნი ღვთისანი, რომელიც დგათ სახლსა უფლისასა, ეზოთა სახლისა ღვთისა ჩვენისათა, ღამესა აღიპყრენით ხელნი თქვენი წმინდათ მიმართ და აკურთხევდით უფალსა. გაკურთხო შენ უფალმან სიონი, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანაი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიელ. სადიდებელი 135 ფსალმუნი. ჰალელუია. აღუვარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ჰალელუია. აღუვარებდით ღმერთსა ღმერთთასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ჰალელუია. აღუვარებდით უფალსა უფალთასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ჰალელუია. რომელმან ქმნა საკვირველნი დიდ-დიდნი მხოლოდმან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ჰალელუია. რომელმან ქმნა ცანი გულის ხმის ყოფით, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ჰალელუია. რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ჰალელუია. რომელმან ქმნა ნათელი დიდ-დიდნი მხოლოდმან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ჰალელუია. მზე მფლობელა დღისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ჰალელუია. მთვარე და ვარსკვლავი ხელმწიფებად ღამისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიელ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ვთქვათ, მამაო ჩვენო და დაგემშვიდობებიც მებო და დებო. მამაო ჩვენო, რომელიც ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრესა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, დანო შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენია სუფევა ძალი და დიდება, აც და მარადის და მრავალჟამიელ. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. ძმებო და დებო, აბა თქვენ იცით, დიდება უფალს შეგვეწიოს უფალი მამა, ძე და სული წმინდა. მშვიდობიან დღეს გისურვებთ. არ დავივიწყოთ უფლის მცნებები, ღვთის გზით ვიაროთ. ჩვენს უკან ჩვენი შვილებია და ჩვენი მომავალი, უკან დასახევი გზა არა გვაქვს. აბა დროებით გვიყვარხართ.